ტახტი. ღმერთო, ჩემი სიხარულისა. შენი მადლის ტახტი ჩემი სულის სიამის ადგილია. აქ ვპოვებ წყალობას დროული შემწეობისათვის. აქ ვხედავ ღიმილს შერიგებისა შენს სახელზე. აქ სიხარული იუწყება იესოს სახელს. აქ ვლესავ სულის მახვილს. ვრცხებ ზეთით რწმენის ფარს. თავზე ვიფარებ ხსნის მუზარადს. მანანას ვაგროვებ შენი სიტყვიდან. ძალას ვიკრებ ყოველი ბრძოლისათვის. გაბედულებას ვიძენ ასპარეზზე სრბოლისათვის. ვივსები ძალით ყოველი მტრის დასამარცხებლად. დამეხმარე, რათა მივიდე ქრისტესთან. ვითარცა ზეციდან გარდმომავალ კურთხევათა წყაროსთან. ვითარცა წყალობის ფართოდ გაღებულ კართან. მაოცებს ჩემი უმეცრება. მოცემული მაქვს ესოდენ უხვი სიკეთენი. თუმცა მაინც არ ვჩქარობ, რომ ხელი გავიწოდო მათ ასაღებად. მოიღე მოწყალება შენი სახელის გულისათვის. განმაცოცხლე, გამომაღვიძე, აღმავსე წმინდა მოშურნეობით. განმამტკიცე, რათა მოგეჭიდო და არ გაგიშვა. და ექ ჩემში მკვიდრი შენი სული იზიდავდეს ყველა კურთხევას შენი ხელიდან. როცა წინ არ მივდივარ, უკან ვიხევ. ამიტომაც, შემაძლებინე, თავმდაბლურად ვიდოდე. რადგან ხვდები, რამდენი სიკეთე არ გავაკეთე და რამდენი ბოროტება ჩავიდინე. შთააგონე ჩემს გონებას, რაოდენ მცირეა დრო. შთამაგონე საქმე, რომელიც უნდა აღვასრულო. ანგარიში, რომელიც უნდა ჩაგაბარო. აღბეჭდე მარადისობის სიახლოვე. და შემაძლებინე, მახსოვდეს. რაოდენ თავზარდამცემია ცოდვა შენი სულის უგულებელყოფისა. და არასოდეს დამავიწყდეს, რომ შენი თვალი ყოველთვის ხედავს. შენს ყურს ყოველთვის ესმის. შენი ხელი ყოველთვის წერს. და არ მოგცე მოსვენება მანამ, სანამ ქრისტე არ გახდება ჩემი გულისცემა. სანამ ის არ ამეტყველდება ჩემი ბაგეებით. და არ გამინათებს სავალ გზას.